Მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოში საახალწლო ღონისძიებები გრძელდება. Ვითარება საავტომობილო გზებზე. Tilamchidobisa eterchia kronika 11-ze me varlam ciklauri var. Mtavrobis administratsiis organizebit saakhaltslo ghonizdziebas lentekhma umaspinzla. Tsentralur moidanze moqobili iqo sashobal bazroba, sabavsho mezarmeebisa da qebis sibrtseebi. Adglobriu khelisuflebis tsarmomadgenlebma svanur folklorshi shetanili tsvlilisatvis daajildoves da madlobis sigelebi gadasses kulturisferos tsarmomadgenlebs aseve daajildovdnin 2023 tslis grantisa da okros medlis mplobeli tsarchi Nebuli mosavlebi. Dghis bolos gaimarta koncerti. Საკუთრებით ლამაზი არის ლენტეხი უკვე მესამე ახალი წელია, რაც ასე გრანდიოზულად ხდებით ახალ წელს. Ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ ჩვენი ლამაზი საღამოს გალამაზებისთვის. Vitareba საავტომობილო გზებზე ქარბუქისა და შეზღუდული ხილვადობის გამო კოდა ფარცხისი მანგლისი წალკა ნინოწმინდის საავტომობილო გზის მონაკვეთზე აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა, ხოლო დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის გადაადგილება თავისუფალია. Საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ქუთაისი ალპანა მამისონის უღელტეხილის საავტომობილო გზის 57 კილომეტრზე ჩამოსულია კლდოვანი მასა, რომელმაც ჩაკეტა გზის სავალი ნაწილი. Ქვისცვენის გამო აღნიშნულ მონაკვეთზე ასევე აკრძალულია ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა, გაწმენდითი სამუშაოები დილიდან მიმდინარეობს. Მართლმადიდებელი სამყარო ხვალ მაცხოვრის შობას იზეიმებს. Შობის დღესასწაულზე მორწმუნეთათვის 40 დღიანი მარხვა სრულდება. Საშობაო წირვა ყველა მოქმედ ტაძარში აღევლინება, წირვის დაწყებამდე კი ტრადიციულად ტაძარში შეკრებილ მრევლს პატრიარქის საშობაო ეპისტოლეს გააცნობენ. Ამ დღეს მთელი საქრისტიანო ერთად ზეიმობს ჩვენი მხსნელის მაცხოვრის სამყაროს შემოქმედის განხორციელების დღეს, მიწაზე მოსვლის დაბადების დღეს და ამ დღიდან იწყება ფაქტობრივად ქრისტე ღმერთის ადამიანური ცხოვრება ჩვენთან ერთად, რითაც ადამიანმა როგორც ასეთი შეიძინა განსაკუთრებული ღირსება და სწორედ ქრისტეს შობისას ისმოდა ის ზეციური საგალობელი, რაც მანამდე არავის არ ჰქონდა გაგონილი, რომ დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასაზე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. Დღეს 6 იანვარს კი სომხური სამოციქულო ეკლესია იესო ქრისტეს შობასა და ნათლისღებას ერთად აღნიშნავს. Რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო ულოცავს სომხური სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიას, სომეხ თანამოქალაქეებს, დღესასწაულებსა და წარმატებებს უსურვებს მათ. Რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო ულოცავს საქართველოს ევანგელურ-ლუთერულ ეკლესიასა და კათოლიკურ ეკლესიას ღვთის გამოცხადების დღეს. Რუსეთი უკრაინის ქალაქებს ბომბავს, ოკუპანტთა სამიზნე ხერსონისა და დნეპრის დასახლებული რაიონები გახდა. ხერსონის ოლქის სოფელ ინგულეთში სარაკეტო დარტყმების შედეგად ორი აგრარული საწარმო განადგურდა, დაიღუპა ერთი ადამიანი, არიან დაშავებულებიც. Paralelurat Ruseti აღმოსავლეთის ფრონტზე ძალისხმევას აძლიერებს. Avdeevkis administratsiis uprosis informatsiit saokupatsio dzalebma khalakze massirebuli shturmi daiqis, ramats vitareba ukiduresad gaartula, tumsa rogorts ukrainuli mkhare atskhadebs. Putini dasakhul mizans ver miaghtsevs da martis saprezidento archevnebamde Avdeevkis aghebas ver shezlebs. Frontis khazze arsebul mdzime vitarebaze saubrobs ukrainis prezidentits. Cel scovelge, covelga mesari sa halisheta kebebi. Vlaze intensivuri bzolebi Avdeevkaši, Marinkis mimartulebit, Bahmutši, Limanši, Kupianskši. Čveni sahantsipos tavari prioriteti uculelia. Uzrunelqos qvelaperi, rats auciilebelia Ukrainis dasatsavat da čveni aktivuri mokmedebebistvis. Sabzolo masala, upiloto titvirinavebi, teknika. Kadarchena cels nishnavs kadarchenas amomši. Mnishnelovani droa, gadamtsqvetia mravali tvalsazrisit. Madloba qvelas, vins amas atsnobierebs, vins ekhmareba sahantsipos gadzlierdes da čvens jaris
მამაკაცებს კონდეთ შესაძლებლობა გაანადგუროთ მტერი. ახლა ჩვენ უკვე გვაქვს კიდევ ერთი თავდაცვითი ნაბიჯი გერმანიის მხრიდან უკრაინის მიმართ. ეს არის საჰაერო თავდაცვის სისტემები, არტილერია და სხვა საჭირო ტექნიკა. ვმადლობთ, ძალიან დროული პაკეტია. ჩვენ ველოდებით ასეთ ნაბიჯებს სხვა პარტნიორებისგანაც, კერძოდ შეერთებული შტატებისგან, ისე რომ ამ ზამთარს, ისევე როგორც ჩარშან რუსულმა ტერორმა ვერ გაიმარჯვოს. Ucrainis prezidentis administratsiis khelmzghvanelis mrchevelma Mikhailo Podolyakma dadastura rom Rusetma Ukrainis tsinaagmdek chrdiloet Koreis mier mitsodebuli raketebi gamoiqena. Rusetma pirvelad ganakhortsiela dartma Ukrainis territoriaze chrdiloet Koreidan miqebuli raketebit. Akhla Ruseti Ukrainas utevs im sakhmtsipos raketebit, sadats mokhalakheebs sakonsentratsio banakebshi atsameben, tsers Podolyaki socialur kselshi. Turketis prezidentma ucrainel colega sa telefonul sau brisaz ganuț hadarum turketim zadaris ruseța da ucraine șoris sam și dobu mula parakebeps umas pinslos. Informația este turculi media urțelips. Zelenski stan sau brisaz Erdogan magnișnarum turketi zalis hmeva sa arinșureps ucraine sa da gaza și sis hlizhuri șesa cereblat. Misiuet kmit ucraina și racei zleba male unda șețhdes cețhlidem și dobis care unda gaihos. Americii სახელმწიფომ დივანი თურქეთში ჩავიდა, ენტონი ბლინკენი მაღალი დონის შეხვედრებს სტამბულში გამართავს, იგეგმება შეხვედრა თურქეთის პრეზიდენტთანაც. Turketis shemdeg Amerikis pirveli diplomati Iordaniashi, Katarshi, Arabta Gaertianebul Saamiroebshi, Saudis Arabetshi, Israelshi, Dasavlet Sanapiroze, Egyptesa da Saberzhneshi chava. Es Blinkenis meotkhe vizitia regionshi 2023 tslis 7 oktobris Israelze Hamasis tavdasqmis shemdeg. Americii თავდაცვის მდივანი საავადმყოფოში გადაიყვანეს, ინფორმაციას New York Times-ი აგრძელებს გამოცემის ცნობით. Ლოიდ ოსტინი ოლტერ რიდის სამხედრო ჰოსპიტალში 1 იანვრის საღამოს მიიყვანეს სამედიცინო პროცედურის შემდეგ წარმოქმნილი გართულებების გამო. პენტაგონის განცხადებით თავდაცვის მდივანი გამოჯანმრთელების პროცესშია და მოვალეობის შესრულება სავარაუდოდ დღეს განაახლებს. Donald Trump s-ar მივცემთ უფლებას აიძულოს შეერთებული შტატები უარი თქვას დემოკრატიაზე. Ამის შესახებ თეთრი სახლის ლიდერმა განაცხადა, ამერიკის მოქმედი პრეზიდენტის განცხადებებს უკვე გამოეხმაურა ყოფილი პრეზიდენტი. Donald Trump-მა ბაიდენს არაკომპეტენტური და გონებრივად ჩამორჩენილი უწოდა. Trumpis თავდასხმა დემოკრატიაზე არ არის მხოლოდ მისი წარსულის ნაწილი. Ეს არის ის, რასაც ის გპირდება მომავლისთვის. Მან ეს პირდაპირ განაცხადა. Ის ამას არ მალავს. Trumpმა 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნების კამპანია დაიწყო ჩვენს კაპიტოლიუმზე წარუმატებელი ძალადობრივი თავდასხმის განდიდებით. Ადამიანს, რომელსაც პრეტენზია აქვს კანონსა და წესრიგზე, იცავს უკანონობასა და უწესრიგობას. Trumps არ ადარდებს თქვენი მომავალი. Ის ახლა გპირდება შურისძიების სრულმასშტაბიან კამპანიას. Donald Trumpის საარჩევნო კამპანია შეპყრობილია წარსული და არა მომავლით. Ის მზად არის მსხვერპლად გაიღოს ჩვენი დემოკრატია ძალაუფლების მოსაპოვებლად. Ის საუბრობს ამერიკელების სისხლის მოწამვლის შესახებ და ზუსტად იგივე ენას იყენებს, რომელსაც ნაცისტურ გერმანიაში იყენებდნენ. Დიდ ბრიტანეთში სტიქიას ებრძვიან წყალდიდობამ ყველაზე დიდი ზარალი გლოსტერშირისა და ნოტინგემის საგრაფოებს მიაყენა, სადაც ათობით დასახლებული რაიონი დაიტბორა და მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო. Ინგლისის ცენტრალურ ნაწილში პარალიზებულია ტრანსპორტის მიმოსვლა, დატბორილია საცხოვრებელი სახლები, საავტომობილო და სარკინიგზო მაგისტრალები. Ინდა დარწმუნებული იყო ჩვენი ხალხი იმაში, რომ გარემოს დაცვის სააგენტოს ყველა რესურსი აქვს სტიქიასთან გასამგლავებლად. Პრაქტიკულად ყველგან, სადაც ამის საჭიროება არიან მაშველები და მუშაობს წყლის ატუმბი მოწყობილობები. Მთავარია ზუსტად შეასრულოთ ადგილობრივი ხელმძღვანელობისა და სააგენტოს რეკომენდაციები. Ასეთი იყო ახალი ამბები 11-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს RTL-ის G-ზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2:00-ზე დაბრუნდება. Დროებით.